მოკლედ მანქანაც ყავს, სულ მყავდა მანქანაც, ველოსიპედი სულ ბავშვობიდან მყავდა, ძალიან კომფორტულია. ახლა სულ არ გამიკვირდა, რომ ეს ათინათი და გიახასია მოიფიქრა ეს და რო გააკეთა. ძალიან კომფორტულია, ახლა აქედან, ამ ადგილიდან. ხო, სადაც გინდა მიხვა. იაყური ველოსიპედს რაღაც თავისი ხვედი აქვს, დამცავი გააკეთებ, კამერა დაცული არ გეშინია, რომ ვიდეო წაიყვანოს, ხო და კიდე სხვა თუ გამოჩნდება გააკეთებენ ძალიან კარგი იქნება. ჩემთვის მაგალითად ძალიან კომფორტულია. ადრე მეც ვფიქრობდი რომ მსგავსი რამე ქალაქში ყოფილებო. მეც ვფიქრობდი რომ სამსახურში ყავს ველოსიპედით არა და ასეთი სადგომები ქონოდა. ამჟამად ეს სადგომი ერთია მართალია, მაგრამ ეს არის საწყისი ეტაპი და იმედი მაქვს რომ ორგანიზაციები, სადაც საშუალება იქნება ტერიტორიულად, იქაც გააკეთებენ და ამდენი მანქანით ჰაერი რო არ მოიწამლოს და საფრთხე რო არ შეიქმნას და ველოსიპედით ივლის ხალხი თან გაჯასაღებას შეუწყობს თან ოჯახის ბიუჯეტსაც შეუწყობს და შემოქმედებითი უნარის უკეთესი იქნება ჯამთელ ადამიანს თავისთავად ცხადია და მე ველოსიპედი გულისთვის არის ძალიან კარგი როგორც გამოსამზადებელი საშუალება და ამიტომაა რომ საქართველოში დღეს მდგომარეობით ველოსპორტით იმდენად არ არიან გართული ციხეები, როგორც გასართობ და გამაჯანსაღებელ საშუალებად ამის გამოყენება ამოღებული. აჭიჭი შენგელია, რომელმაც საქართველოს პირველობაზე მიიღო მონაწილეობა და პირველობაში მიიღო მონაწილეობა და საპრიზო ადგილი დაიკავა. იმის შემდეგ ბატონი კაჭიჭი მწვრთნელი გახდა ზუგდიდში და 50-იან 60-იან წლებში ერთ-ერთი მისი გაზრდილი მეცავარ მეორე ეტაპად შეიძლება ჩაითვალოს ჩემი სპორტული მოღვაწეობა. პირველ ეტაპზე იყვნენ განთქმული სპორტსმენები, როგორიც არის მურზარი ჟონია, ბოღუნიშონია, ობულაშვილი, ჩემი პლეადა იყო ოტო ჯაბუა, ველოდის ვანიძე, საჯაია, ბევრი სპორტსმენები გაიზარდა. მოკლედ კადრის კაჭიჭის ხელში. მართალია მე 1960-დან 61-დან ნაკრებში როგორც კი მოხდა თბილისში გადავედი, მაგრამ ზუგდიდიდან წარმატებული სპორტსმენები მოდიოდნენ საქართველოს შეჯიბრებაზე, ერთადროულობით მონაწილეობას და ამავე დროს შენგელიას გაზრდილი ვიყავი საქართველოს ნაკრებში აფიცრები მოღვაწეები და მათ შორის საკავშირო შეჯიბრებებში მრავალჯერ მივიღე მონაწილეობა. საქართველოს მრავალი ჩემპიონის გასვლა საგზავნილ პოლოში ასევე ტრეკზეც მივიღია მონაწილეობა და ველოსპორტზეც, სადაც საპრიზო ადგილი საქართველოს შეჯიბრებაზე სხვადასხვა საპრიზო ადგილი. იმედი მაქვს რომ მსგავსი სადგომები ქალაქში კიდევ გავრცელდება და დიდი მადლობა ათინათის ხელმძღვანელობას პირველი ერთხალივით აი ეს საქმე მოაგვარა ამ ტერიტორიაზე და ამავე დროს ხელისუფლებასაც მადლობა რომ ნება დართო ამ ადგილას ამის გადაწყვეტა. ეს ყავდა და ადრე ვიდა არ გამოვყავდა რომ დასაყენებელი ადგილი არის. ახლა მოვიყვან ხოლმე და დავაყენებ. ძალიან კარგი საშუალებაა. ეს ველოსადგომის მოწყობა კარგი სიახლეა ჩვენი პატარა ქალაქისთვის და ერთგვარი დამკვიდრება ალბათ აი იმისა, რაც ხალხს და ადამიანებს ჯანმრთელობას მოუტანს. ძალიან მინდა რომ ეს დამკვიდრდეს, ძალიან მინდა რომ ეს ხალხმა გაითავისოს, რომ ეს არის თავიანთი ჯანმრთელობა და ძალიან კარგი გააკეთა ეს ათინათის ორგანიზაცია. მართლა მადლობა მინდა გიახასიათოს და აი მართლა ძალიან კომფორტულად ვცნობთ. ეს ველოსადგომი ზუგდიდს აჩუქა ათინათის ახალგაზრდულმა კლუბმა და მისი დანიშნულება ველოსპორტის პოპულარიზაცია საქართველოში. ჩემი ჭაბუკობის დროს ველოსპორტი პოპულარული იყო საქართველოში და შესაბამისად საქართველოს ისეთი შვილები ყავდა, როგორიც არის ჯუნბერ ლეჟავა, რომელმაც მსოფლიო ორჯერ შემოიარა ველოსიპედით და იყო ჩრდილოეთ პოლუსზე, ასევე ომარ ხაკაძე, რომელმაც ორჯერ მსოფლიო რეკორდი დაამყარა. სხვა შორის ზუგდიდშიც იყო პოპულარული ველოსპორტი, მე მახსოვს ჩემი ჭაბუკობის დროს ახალ ჩამოყალიბდა ველო კლუბი ჩამოყალიბდა და მას შემდეგ გაზარდა საქართველოს ჩემპიონები, ვაშინგტონის საბჭოთა კავშირის პრიზიორები და დღეს ველოსპორტს აღორძინება ჭირდება და ზუსტად ამას ემსახურება ეს ველოსადგომი, რომელიც ჩვენ ქალაქს მიუძღვის საჩუქრად. ეს ველოსადგომი გამომრჩევლებს შეახსენებს იმას, რომ ველოსიპედი არის მისი ჯანმრთელობის ფორმულა.